ჩვენ გადაცემის ბოლო და ძალიან პოზიტიური ეპიზოდი. Საქართველოს გამარჯვების მოლოდინშია ცოტა ხნის წინ პარიზში ქართველი ვირტუოზი ნიკოლოზ ქაჯაია წარსდგა ევროპის წინაშე. Სიმღერა, რომელსაც უკვე ყველა მღერი, შესრულების მანერა, რომელიც დასამახსოვრებელია, გულშემატკივრობთ ნიკოს და ახლა ქეთი ქარდავა გვერდება პარიზიდან. ქეთი უკვე დაითვალეს თუ არა ღიმილების რაოდენობა, რომელიც მთელი ევროპის მასშტაბით მოაგროვა ნიკო. Მოგესალმებით ირაკლი, მივესალმებით ჩვენს ვაყურებელს. Პირველ რიგში, რასაც გთხოვს ნიკო, ჩვენი პატარა ვირტუოზი, როგორც ჩვენ მოიხსენიე, უნდა გავიღიმოთ და დაველოდოთ მის გამარჯვებას. Ამას აკეთებს მთელი ქართული დელეგაცია. Მე ძალიან ამაყივარ, დარწმუნებული ვარ თქვენც და ყველა ის ადამიანი, ვინც გულშემატკივროს ტელევიზორთან და იყენებს ამ ბოლო 15 წუთს იმისათვის, რომ ჩვენმა ბიჭმა გაიმარჯოს, ჩვენმა მომღერალმა და გამოანათოს იმ ეკრანზე კიდევ ერთხელ და საქართველო გაიცნოს ყველა პატარა ნიკოს. Კიდევ ერთხელ უთხრათ ჩვენს მაყურებელს ხმის მიცემის პროცედურები. Ანუ ბოლო 15 წუთი გამოცხადა იმისათვის, რომ მივცეთ ხმა ჩვენს გამომსვლელს. Შემდეგ ეს წუთები დაიხურება ხმის მიცემა და გამოცხადდება, შემდეგ დაითვლიან და გამოცხადდება გამარჯვებული. Ჩვენ ირაკლი ახლა ვიმყოფებით იმ დარბაში, სადაც აწყობენ უკვე ტრიბუნას და სკამებს გამარჯვებულისთვის. Აქ იქნება პირველი პრესკონფერენცია და ძალიან გვინდა, რომ ამ პრესკონფერენციის ავტორი იყოს პატარა ნიკო. Მართლაც საოცარი გამოსვლა ჰქონდა, უმაღლესი შეფასება დაიმსახურა, მის სიმღერას აქ ყველა მღერო და დარბაზი ფეხზე იდგა და თითები გადავაჯვარდინოთ ახლა და დაველოდოთ ჯიურის გადაწყვეტილებას, მაყურებლის არჩევანს და იმედი გვაქვს, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ პატარა ნიკო აუცილებლად გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ის ამას იმსახურებს. კეთი, შესაძლოა სიუჟეტის ბოლოს ჩვენ კიდევ მოგვიწიოს შეხვედრა პირდაპირ ეთერში, მანამდე ვნახოთ შენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი და ასევე დაველოდოთ ევროვიზიის გამარჯვებულს. Პატარა ნიკოს ლამაზი, გულწრფელი ღიმილი ზემასწავლა და ასე ბავშვობის თავისუფალი წლები გაულამაზა. Ვირტუოზის ვოკალურ და სასცენო შესაძლებლობებთან ერთად სიცილი და კარგი განწყობა ჩვენი რჩეული ნიკოს სავიზიტო ბარათია. ყველასგან გამორჩეულმა უკვე ბევრი შეძლო. საქართველო ისე მოხიბლა, დაარწმუნა წარმატებაში და შეაყვარა თავი, რომ 10 წლის მომღერალი საქართველოს ხმაა. ევროპის მთავარ და მოზარდების ყველაზე დიდ სცენაზე ნიკოს დღეს იმაზე მეტი პასუხისმგებლობა აქვს, ვიდრე ნებისმიერ სხვას, მის თანატოლს თუ მასზე უფროს. ევროვიზიის მონაწილე, უკვე ფავორიტი, საკუთარ ქვეყანას წარმოადგენს. საქართველოს ზოგს თავიდან აღმოაჩენინებს, ზოგსაც გაახსენებს. ფერადი და კაშკაშა ნიკო გაიღიმებს და სხვების ღიმილსაც დაითვლის. მაშინ, როდესაც ასე გჭირდება ერთმანეთთან ახლოს ყოფნა და თუნდაც რამდენიმე წუთით სხვა სამყაროში მოგზაურობა. საზოგადოებრივი მაუწყებლის პროექტის რანინას გამარჯვებული დღეს უფრო დიდი გამარჯვებისთვის ემზადება. ეს ვარსკვლავური მომენტი ნიკოსთვის არ იქნება წამიერი, მაგრამ მისი კარიერის დასაწყისში ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი უნდა გახდეს. ნიკოს სცენისთვის, სიმღერისთვის და თქვენი კარგი განწყობის შესაქმნელადაა დაბადებული. ყველაფერს ზუსტად გრძნობს და ესმის. ჩვენთვის ევროვიზია არის დიდი პატივი, რადგან ყველა ბავშვი ვერ გადის ევროვიზიაზე და აი მე თელ ჩემ თავს დავდებ ევროვიზიას, ევროვიზიის სცენაზე. ანუ ყველანაირად ვიმღერებ და ყველანაირად შევდები, რომ საუკეთესოდ ვიმღერო. ევროვიზიაზე როცა გავედი და როცა ანუ საქართველოს ხმა გავხდი, ყველა ძალიან ჩემთა მეპატივს და იმედია, რომ ჩვენ ერთად გადავლახავთ ამ ყველაფერს და ჩვენ გძნობდი ის, რომ ყველა შეხვედრით თითქა. კი. და ეს გაძლევს ძალას, რომ კარგად გამოვიდა დის სცენაზე. კი. რას ნიშნავს შენთვის სცენა?
scena nișnaps megobar adgilit. Dacă mă samți dan, eu ce scena, vin de autor ce mă orbels, rom, vin mă ham, mă ureps, da, mă ureps, ham, da, mi-ați trimis acatolos. Nikos ყველა ოცნებას სიმღერას, ცეკვას, აუდიტორიას და მუსიკალურ სამყაროს უკავშირდება. Მელოდია მისი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ევროვიზიის გამარჯვებულიც იცის და მათი სიმღერებიც. Რა არის შენი ოცნება? ევროვიზიაზე მოვიქა. Შემდეგი ოცნება? Შემდეგი ოცნება რომ მთელი ცხოვრება ვიმღერო. Ori bafri simgara mahsos, me erti ari candy, me ori ari simari. Candy music, du-a-du-a candy music, du-a-du-a candy music. Kemrias chocolates, marmela chocolates, ideves mahsos. Kamodi, amodi! 2021 წლის ევროვიზიის სიმღერა ნიკოსთვის და ამ კონკურსზე საქართველოს მორიგი წარმატებისთვის გიგა კუხიანიძემ დაწერა. კუხიანიძეა სასცენო დადგმის ავტორიც. საქართველოს შერჩეული მუსიკალური ნომერი სცენაზე ყველა კომპონენტთან ერთად გამორჩეულია. დასამახსოვრებელია, ყველა გაიგებს და შედეგებზე უნდა აისახოს. Pandemiis dros bolo momentamde aricodnen koncerti shedgeboda tu ara fizikuri dastrebit. Ბევრმა ღიმილმა დღეს ევროვიზიის ყველა ქვეყანა უნდა გაერთიანოს და თუ ასე მოხდა, ესე იგი სიმღერის გზავნილი ყველას მისწვდა. Ძალიან პოზიტიური სიმღერა ადამიანები მწერენ რომ დილას ვიწყებთ ამ სიმღერის მოსმენით, კარგ განწყობაზე გვაყენით. ეს ძალიან დიდი რამე არის მართლა ჩემთვის პირადად. Რა შეიძლება ნიკოს თვითონ ნიკო არის პერსონა ისეთი რომ აი ეს ყველაფერი ეს ჩემი ჩანაფიქრი და ძალიანა ჯგუფის ნიკომ განახორცება ზუსტად ისე რომ ადამიანებს დააჯერა ეს სიმღერა და მიიტანა გულწრფელად. Inspirația e cu titon Parisi, s-a dat tardebo, dar o să simgera taicera, dar o să simgera melodia asta, va te de șau monahas, dar asta era titros mi-bade prangul intonația. Საქართველოს ხმასთან ერთად ნიკოს დაეხმარება სცენაზე ცეცხლს დაანთებს და თქვენს გულებს მოხიბლავს ეს ორი ულამაზესი და უნიჭიერესი პატარა გოგონა. ბარბარემ და ლიზიმ პარიზის ყველა სარკეში გაიღიმეს. სხვებსაც იგივე ასწავლეს. მოცეკვავეები ამ საღამოს თქვენთვის ემოციების გადმოსაცემად ემზადებიან. Ყველაზე მთავარია ღიმილი, იმიტომ რომ ცეკვაც და სიმღერა წაწყობილია ღიმილზე. Და ჩვენ ნიკოს დავეხმარებით, რომ ძალიან მხიარული და ლამაზი შოუ დავდგათ რა, ასე ვთქვათ. Რა არის ევროვიზიის საიდუმლო და წარმატების განმსაზღვრელი ამ კონკურსზე? Რა არის საჭირო იმისათვის, რომ საქართველომ გამოანათოს და თან ისე, რომ მომავალი კონკურსის მასპინძელიც გახდეს? Ის ქარიზმა, რომელიც ნიკოს აქვს, ვფიქრობ, რომ აი ჯამში არის ნომერი, რომელმაც ნამდვილად საქართველოს ძალიან კარგი გზავნილი გამოგზავნა ევროპა საქართველომ პირველ რიგში პანდემიის ფონზე ამ ღიმილების დათვლა მე მგონი ყველას ასე ვთქვათ თავის ბაგეზე ახატია. ხმის მიცემა კონკურსის მონაწილეებისათვის 3 დღის წინ დაიწყო და კონცერტის საფინალო ნაწილში 15 წუთის განმავლობაში ისევ შეგეძლებათ ქართველი მომღერლის გულშემატკივრობა. დღეს ყველა ნიკოსთვის და ნიკოს გარშემო უტრიალებთ, რადგან ჩვენმა ვარსკვლავმა მის გუნთან ერთად ამისთვის ყველაფერი გააკეთა. ჩვენი რჩეული ევროპის რჩეული უნდა გახდეს. საქართველოს გამარჯვება, აღიარება და საბავშვო ევროვიზიის ტალღაზე ფოიერვერკი სჭირდება.